ოე, გესმის? ბიჭო. რა გინდა? ბიჭო, მომისმინე, კაროჩე. აი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია რა, მოკლედ, კაროჩე, რაღაცა შელაპარაკება მოგვივიდა რა ეხა აქა. სად ვისთან მეთქი? ბიჭო, არ ვიცი, ვინები არიან, მე რა ვიცი, დილით ჩამოვედით, კაროჩე, გურჯაანიდან რა და რომ მოვდიოდ რაღაცა კაროჩე, რო ჩამოვედით ბიჭო ავტობუსიდან რაღაცა ხარი გავკარისავით რა, თუ რაღაცა ეგეთი იყო და რავი ძმა, გავატარეთ არაფერი და მერე შეხვდნენ ძმა და რავი ტვინის ჭამა დაიწყეს მე რა ბესედკაში. ხო იცი ის რო არის? პაპას ბაღში ბესედკა. და რავი, ჩემ მოახე ხე რომ ჩამოხვიდე მეორე რეისზე? ვერანაირად. მეორე თუ გინდა. ვისა? დრო? ილო ხომ ჩამოვიდეს გონი. ბიჭო, ილო ხომ წამოვიდეს მომბაცგაბესო და გამოყევი შენც რა. მე და გუგა ეხლა მოვედი ვენახიდან და ბოსტანში უნდა შევიდე კიდევ ყველაფერ მაგას ატივ შენთვის ძალიან. რა ბოსტანი ბიჭო, თუ მოკვდი ძმა გურჯაანში, ვაფშე აღარ მინდა, რავი, არაფერი არ მინდა. მე გეტყვი, ხელი და გაიქეცი. რა ვქნა? ხელი გააწ და გაიქეცი. ძმა, სუფთად მინდა რომ გამოვიდე. სუფთად გამოხვალ. შარი არ ვერ გამოვალ სუფთად ძმა, მერე ვეღარ ჩამოვალ გურჯაანში და გეუბნები წყნარად, როგორც ძმაკაცი ძმაკაცს. ჩამოდი, მიშველე. გვიშველე რა. მე.